სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ პენიტენციალურ დაწესებულებაში მდგომარეობა გაუმჯობესებულია და წამება და არაადამიანური მოპყრობა არ გამოიყენება, როგორც ციხეების მართვის მეთოდი, როგორც ეს ჰქონდა და საზოგადოების სრულიად სამართლიანი აღშფოთება გამოიწვია 2012 წელს და ეს არჩევნების შედეგებშიც ნათლად გამოჩნდა. ამ მხრივ მდგომარეობა გამოუმჯობესებულია, წამება არ გამოიყენება ციხეების მართვის ინსტრუმენტად, მაგრამ რა თქმა უნდა არ შეიძლება იმაზე დამშვიდებით საუბარი, რომ პენიტენციალურ დაწესებულებაში ყველაფერი უკეთესად არის. ჯანდაცვის მდგომარეობა გამოუმჯობესებულია, პატიმრების ესეც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, თუმცა არასათანადო მოპყრობის ფაქტებს აქვს ადგილი. ამაზე რა თქმა უნდა მთავარი ინფორმაციის წყარო, როგორც დანარჩენი გამომსვლელები ის ჩვენთვის არის საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში, რომელიც გვაწვდის ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. მე მახსოვს ერთი ძალადობის ერთი შემთხვევის შესახებ, როდესაც სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა ორი პატიმარი სააბაზანო ოთახში ხელბორკილებით დაბმული სულ მდგომარეობაში ნაცემები ნახეს და შემდეგ მოვისმინეთ ციხის ადმინისტრაციისგან ახსნა განმარტება, რომ პატიმრები ნასვამები იყვნენ და მათ გამოფხიზლება ითხოვეს წყლის ჭავლით და ამის შემდეგ მას შემდეგ რაც სახალხო დამცველმა მიმართა პროკურატურის პასუხი ამ შემთხვევაში იყო ძალიან ცინიკური, გამოძიება შეწყდა იმ მოტივით, რომ მათ უბრალოდ ხელბორკილები ვერ ამოიღეს. რა თქმა უნდა, პენიტენციალურ დაწესებულებაში მუნდირის ღირსების დაცვასთან გვაქვს საქმე, როგორც ეს სამართალდამცავი მაგათაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოების წარმომადგენლებთან ხდება და აქ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი სწორი გამოსავალია ის, რასაც რესპუბლიკური პარტია უჭერს მხარს, ეს არის დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა, რომელიც გამოიწვია ძიებს სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენელთა მხრიდან ჩადენილ დარღვევებს, იმიტომ რომ როგორც წესი სისტემის თანამშრომლები ლოიალური არიან თავიანთი სისტემის თანამშრომლების მიმართ და გამოძიება ეფექტურად არ მიმდინარეობს. დიდი მადლობა თქვენს ეს. კი, მე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ის რომ მდგომარეობა გაუმჯობეს და აქსაზომათ იზო ნაციონალურ მოძრაობას ვიყენებთ, ეს არნიშნავს, რომ სისტემაში ყველაფერი იდეალურად არის და პრობლემების აღიარება სულაც არნიშნავს სისუსტეს. მე ვფიქრობ, რომ აქ აუცილებელია ხელისუფლება იყოს ძალიან ფხიზლად, იმიტომ რომ ის მონოპოლარი, რაც არსებობს ამ მიმართულებით, არ დაიკარგოს. მე აღვნიშნე კონკრეტული ფაქტები, როდესაც იყო არასათანადო მოპყრობის ფაქტები და პროკურატურას არ ქონდა სათანადო რეაგირება და ბედუკაძე საქმეს გავიხსენებ წამებელთან, წამებელი სისხლისმართლებრივი პასუხი. რაც ყველაზე ხშირად ახსენდება, საზოგადოების ნებისმიერ წევს, როდესაც ვლაპარაკობთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურზე. ეს არის უკანონო მოსმენები და ეს არის ODR-ების ინსტიტუტი. უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით და მოსმენების იმ ინსტიტუციონალური მექანიზმის შექმნასთან დაკავშირებით, რომელიც სამწუხაროდ ამ ხელისუფლების პირობებში შეიქმნა. გავახსენებ საზოგადოებას, რომ სწორედ რესპუბლიკური პარტია იყო, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიყავით კოალიციაში ქართულ ოცნებასთან ერთად, ჩვენი ფრაქცია რესპუბლიკელები გამოვიდა ალტერნატიული წინადადებით, რითაც ჩვენ ვაცხადებდით, რომ დაუშვებელი იყო, რომ მოსმენების სისტემა ისევ დარჩენილიყო უსაფრთხოების სამსახურში და სამართალდამცავი ორგანოების ხელში. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ინიციატივა ჩავარდა და დღეს გვაქვს მდგომარეობა, როდესაც უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს აქვთ შეუზღუდავი წვდომა ნებისმიერი ჩვენგანის სატელეფონო კომუნიკაციაზე. ის, რომ ამასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემა არსებობს, ამის თაობაზე საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა და დაადასტურა ჩვენი პოზიციის სისწორე, რომ არ შეიძლებოდა უსაფრთხოების სამსახურში ამ ფუნქციის დატოვება, რომელიც აბსოლუტურად შეუზღუდა შესაძლებლობას აძლევს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. მეორე რა პრობლემაზეც აღნიშნე უკვე, ეს არის ODR-ების ინსტიტუტი, ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლების ინსტიტუტი. აქაც რესპუბლიკური პარტიის ძალიან დაჟინებული პოზიცია იყო, რომ უნდა განსაზღვრულიყო იმ ინსტიტუტების ჩამონათვალი, სადაც შესაძლებელი იქნებოდა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ხელშეკრულების საფუძველზე ყოლოდა თავისი წარმომადგენელი. თუმცა ჩვენ ხედავთ სახელმწიფო უნივერსიტეტში განვითარებულმა მოვლენებმა დაგვანახა, რომ რეალურად საკანონმდებლო ჩარჩოს ხშირად ცდილდება ამ ინსტიტუტის ოპერირება და უნივერსიტეტში ჩვენ ვნახეთ აღიარებითი ჩვენებით, რომ ნამდვილად არსებობდა ODR-ი როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი, თუმცა მასთან შეიძლება ინსტიტუციონალურად და სამართლებრივად ხელშეკრულება გაფორმებული უკვე აღარ იყო, მაგრამ
ეს ადამიანი ამ ფუნქციას. და ვისაუბრო რესპუბლიკური პარტიის დამსახურებაზე რელიგიური და რელიგიური უმცირესობების დაცვის კუთხით. ჩვენ ყველას გვახსოვს გახმაურებული ინციდენტები ჭელაში, მოხეში, სადაც მინარეთის დემონტაჟი განხორციელდა და ყველას ახსოვს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლის პაატა ზაქარიაშვილის როლი, ასევე ყველას ახსოვს რესპუბლიკური პარტიის ძალიან მკაფიო და მკვეთრი განცხადება, როდესაც მინარეთის დემონტაჟი მოხდა, სადაც რესპუბლიკურმა პარტიამ, მიუხედავად იმისა, რომ კოალიციაში შედიოდა, მოუწოდა კოალიციის დანარჩენ სუბიექტებს, რომ რელიგიური თემა იმდენად ფაქიზი თემაა, რომ სახელმწიფომ ყოველთვის თავი უნდა შეიკავოს უხეში ჩარევებისგან. ასევე აუცილებლად უნდა აღნიშნო თავდაცვის მინისტრის, ქალბატონ თინათინ ხიდაშელის ინიციატივა, როდესაც საქართველოში ყველა ბრიგადაში, ყველა სამხედრო ბრიგადაში, ისევე როგორც მართლმადიდებელ ჯარისკაცებს აქვთ ლოცვის უფლება, ასევე მუსლიმებს აქვთ სპეციალური ოთახები, სადაც მათ შეუძლიათ რომ ილოცონ. რაც შეეხება გენდერთან დაკავშირებულ საკითხებს, ქალთა უფლებები იყო ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რაც უკანასკნელი წლების განმავლობაში ჩვენ თვალში ხვდებოდა. ქალთა გახმაურებული მკვლელობები პარტნიორების თუ ყოფილი პარტნიორების მხრიდან, ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას ახსოვს ჩემი და თამარ კორძაიას ინიციატივა, რომელიც პარლამენტში მიზანმიმართულად ჩავარდა. მე ვფიქრობ, რომ ქალთა უფლებების დაცვის კუთხით ჩვენ სერიოზული ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი, მარტო ის რა დღის, რომ სტამბულის კონვენცია, მიუხედავად იმისა, რომ ხელმოწერილია, ჯერჯერობით არ არის რატიფიცირებული და ეს პროცესი ხელოვნურად ჭიანურდება, ასეთი განცდა გვრჩება. რაც შეეხება სექსუალურ უმცირესობასთან დაკავშირებულ პრობლემებს, 2013 წლის 17 მაისი ყველას კარგად გვახსოვს ძალადობრივი დარბევა, როდესაც სამართალდამცავმა ორგანოებმა სამწუხაროდ ვერ შეაკავეს ადამიანების დიდი მასა, როდესაც ძალადობა განხორციელდა ერთ მუჭა ადამიანებზე და სამწუხაროდ გამოძიების პროცესი აქაც იყო აბსოლუტურად არაეფექტური და დამნაშავეების სათანადო დასჯა არ მოხდა. მაგნიშნა 4 რელიგიური კონფესიის დაფინანსების შესახებ და რელიგიურ საკითხთა სააგენტოს შექმნის შესახებ და ეს რა თქმა უნდა იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, შეიძლება არასაკმარისი, მაგრამ იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, მათ შორის ეს იყო რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლის ბატონი პაატა ზაქარიაშვილის ძალიან აქტიური მოქმედებების შედეგად. რელიგიური საკითხები არის ძალიან ფაქიზი საკითხი და აქ სახელმწიფოს განსაკუთრებული მიდგომა მართებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა არათანმიმდევრულია ამ მიმართებაში. ჩვენ ახალციხე ადიგენის ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატი ყავს ადამიანი, რომელიც ჭელას ინციდენტი. მადლობა. მადლობა ქალბატონო თამარ ირაკლი. გაკეთებისას, რომელსაც ის 8 ოქტომბერს გააკეთებს, ყურადღება მიაქციოს თითეული პარტიის პოლიტიკურ პროგრამას და გარდა ამისა თითეული პარტიის მიერ განვლილ გზას, განსაკუთრებით ეს ეხება ადამიანის უფლებების დაცვას. რესპუბლიკური პარტიისთვის ყოველთვის ამოსავალი იყო ადამიანი, ადამიანის თავისუფლება, ჩვენ არ გვესმის გადღაბნილი სახელმწიფო ინტერესები და ყოველთვის ადამიანის ღირსებას, ადამიანის თავისუფლებას, ღირსების ხელშეუყვალობას უფრო მაღლა ვაყენებთ, ვიდრე ბუნდოვანი სახელმწიფო ინტერესები. არის, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა ემსახურებოდეს კონკრეტულ ადამიანს. ამას მიუთითებს ჩვენს მიერ გამრილი გზა, უფასო საბავშვო ბაღები, რომელიც არის სწორედ რესპუბლიკური პარტიის დამსახურება, სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება თავდაცვის სამინისტროს მიერ, უკანონო მოსმენესთან დაკავშირებით რესპუბლიკური პარტიის ინიციატივა, არასრულწლოვანთა ქორწინების აკრძალვა, რომელიც რესპუბლიკური პარტიის წევრის მიერ არის ინიცირებული. ეს არის ძალიან არასრული ჩამონათვალი იმ კანონპროექტების, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას უკვე აქვს განხორციელებული.